საგან გაშვა, შეწყდეს ურბანული სივრცის ოკუპაცია სამშენებლო კომპანიების მიერ. ეს სიმაღინჯე დანაშაულია. ყოფილი პავლოვის ქუჩა, სპორტის სასახლის მიდამოები, ყიფშიძე-ბარნოვი, ბაგები, საბურთალო. ოკუპაცია თითქმის ყველა ქუჩაზე, ჩიხში, სკვერში, ასევე საგან გაშვა სხვა დიდი ქალაქებიც. თქვენ აშენებთ დიდ ტოტალიტარიზმს და საცხოვრებელ ციხეს. დანაშაულია. 80-იან წლებში დავიწყეთ საქათმის ლოჯიებით და მივიღეთ საქათმის ტოტალიტარული ციხეები. დემონტაჟი ყველა უსახო ტოტალიტარულ ბეტონს, შენობას. გადახედეთ როგორ აგეგმარებდნენ ძველი თბილისი მე-19 მე-20 საუკუნის დასაწყისი საბჭოთა პერიოდის არქიტექტურა, როგორი გათვლა იყო ზომიერების, ადამიანის როგორც ერთეული, მთავარი ნაწილი, რგოლი არქიტექტურულ დაგეგმარებაში, ლანდშაფტთან ერთად. მიუღებელია მთავრობის, ოფიციოზის და სამშენებლო კომპანიების ალიანსი. ძირს ტოტალიტარიზმი, ძირს ოკუპაცია. მოქალაქე Н..